მოგესალმებით ეთერშია გადაცემა ზღვარი. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარია ფსიქიატრი ბატონი ლევან ანდრონიკაშვილი. მოგესალმებით ლევან, მადლობას მოგახსენებთ მომბრძანებისთვის. დიდი მადლობა ქალბატონ მარინა რომ მომიწვიეთ და ძალიან მოგესალმებით თქვენ მაყურებელსაც. მიხარია თქვენ სტუდიაში მოსვლა ძალიან. დიდი მადლობა. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა ერთ-ერთი ძალიან აქტუალური და მნიშვნელოვანი პიროვნულ აშლილობებს ეხება, რომელიც ხშირ შემთხვევაში გვესმის, მაგრამ არ გვესმის რას ნიშნავს. ძალიან მნიშვნელოვანია პიროვნების განსაზღვრებაც, იმიტომ რომ არის იგივე ვთქვათ უზნაძესთან არის ინდივიდის სუბიექტი პიროვნება, თითოეულს აქვს თავისი მახასიათებლები და პიროვნება არის ყველაზე რთული და ყველაზე მაღალი ინსტანცია, ხო, ადამიანის. აი მაგალითად იგივე პერსონალიტის რასაც ეძახიან. პიროვნება, რომელიც შედგება მრავალი შემასმენლისგან, მრავალი მდგენელი აქვს მას. და ეს შეიძლება იყოს ხასიათი, ტემპერამენტი, შეიძლება იყოს ცნობიერი, არაცნობიერი, აღქმები. აი ყველაფერი, რაზეც შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. უბრალოდ პირველ რიგში მინდა მაინც იმ ძირითად მდგენელებზე ვისაუბროთ, რომელიც არის მაგალითად ადამიანის ტემპერამენტზე, რომელიც დაბადებიდან მოყვება მას და ეს არის მისი იგივე ვთქვათ ხასიათი, თუ რა არის ხასიათი, როგორ შეგვიძლია ეს დავახასიათოთ და მეორე უკვე იმ ხასიათის პათოლოგიებზე, რომელიც არის სწორედ მოსაზღვრე პიროვნული აშლილობა. და კარგი, ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით თუ რა დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ პიროვნების ხასიათს, ტემპერამენტს, რაღაც დაავადების ჩამოყალიბებაში, სამედიცინო დაავადების ჩამოყალიბებაში, რა დიდი მნიშვნელობა აქვს განკურნებაში. ხო ვიცით, რომ type 1 personality, რომელიც არის, იმას უფრო ხშირად აქვს გულთან დაკავშირებული პრობლემები, უფრო მეტი სამსახურებრივი სტრესების ქვეშ არიან და ასე რომ ამ ეს ცოდნა გვეხმარება ჩვენ მარტო prevention-ში კი რო დავიცვათ ეს ხალხი და პრევენციაში, არამედ იმაშიც რომ ადრე აღმოვაჩინოთ ჩვენ რაც შეიძლება ამ ხალხის მიდრეკილება რაღაც დაავადების მიდრეკილება რაღაც სტრესების მასადმი. და ალბათ უნდა წავიდეთ შორს ეს ძველი ბერძნების მიერ ჩამოყალიბებული ტემპერამენტული და მახასიათებელი როგორიც იყო, ეს იყო სანგვინიკი, ეს იყო ფლეგმატიკი, ეს იყო კოლერიკი, ეს იყო მელანქოლიკი და ესე იგი მათმა დაკვირებებმა გამოამჟღავნა მარტო ფიქრი და ამ ოთხი ტიპ ტემპერამენტს შორის მარტო ფიქრის განსხვავება კი არა, მაგათი ჩაცმულობაც გამოამჟღავნა, მაგათი ის მოძრაობის სტილიც გამოამჟღავნა და ეს მოდიოდა დაახლოებით შუა საუკუნეებამდე ესე დახასიათები და რატო ჭირდებოდა ამ ხალხს აი ეს რაღაც კლასიფიკაციაში ჩაესვა რაღაც ეს, იმიტომ რომ ზოგი მაგალითად სანგვინიკები შეიძლება უფრო მასწავლებლობა გამოდგებოდა, ფლეგმატიკები ცოტა ბუღალტრებად გამო. ეს რო დაეს რო რაღაცნაირად ხალხისთვის ერჩიათ, რა იქნებოდა მათთვის კარგი, რომ ის უფრო მეტი სიამოვნებაც მიიღო ცხოვრებისთან და უფრო მეტად გამოდგმოდა საზოგადოებასაც. ახლა და ვიცით რომ ტემპერამენტი როგორც თქვენ ძანეთ არის გენეტიკურად ესე რა ქვია ჩამოყალიბებული და ამ გენეტიკაზე ხო ვიცით რა მოქმედებს, მოქმედებს საზოგადოება, სადაც ეს გენეტიკური კოდი იზრდებოდა და შენ არ ჩუნდა. და ზუსტად ესე არ ვიცით, იტალიაში ერთი ტემპერამენტი აქვს, საქართველოში მეორე, გერმანიაში სულ სხვა, ესპანელებს სულ სხვა, იმიტომ რომ საზოგადოებამ და შეიძლება ბუნებრივმა რაღაც პირობებმა დიახ ჩამოაყალიბა, გადაარჩინა რაღაც სპეციფიკური გენები, რომლებიც ეხმარება ადამიანს ამ პირობებში გადარჩეს. გადარჩეს, მოერგოს. მოერგოს, ხო, მოერგოს. ჩინელებს და იქით აზიაში სხვა ტემპერამენტული მახასიათებლები აქვთ იმგენს და იმიტომ რომ ბუნებაც სხვა აქვთ, გარემო პირობებიც სხვა აქვთ და ყოველთვის სხვა კონდეთ ახლა საუკუნების მანძილზე. ისეთ კიდე кай კითხვა თქვით, რა არის ხასიათი? ხასიათი უფრო როგორც ჩამოყალიბებული იყო ადრეც და ბევრი მეცნიერი ცდილობდა რომ ჩამოეყალიბა რა იყო ხასიათი, მაგრამ ხასიათზე ყველაზე უფრო უკეთესად თქვეს რომ ეს არის მორალური და ეთიკური პრინციპებზე ჩამოყალიბებული პიროვნების ქცევა.
და აი ნახე ხასიათებზე როგორ არის სანდო ადამიანი. ეს ხასიათის დამახასიათებელი ადამიანი, რომელიც მეორის პატივს ცემს, მეორის აზრს პატივს ცემს, ეს ხასიათის დამახასიათებელი თვითკონტროლის მაღალი დონე, რომელსაც აქვს, რომელიც ადვილად არ შეიძლება გამოიყვანოს წყობიდან, ლოიალური მოთფინების უნარი, რომელსაც აქვს, თავდაბალი, ეს არის ხასიათის მაჩვენებლები. მაგრამ ხასიათის მაჩვენებლები შეიძლება რაღაც სიტუაციაში ეს ერთი იყოს, მაგრამ მეორე, მაგრამ თავარი ისაა, რომ ეს მორალურ და ეთიკურ პრინციპებს მა ეს პიროვნების რაც არ უნდა ახდეს არ გაცდება. არის ეს რასაც ჩვენ რასაც ნუ ყველა ეს მკვლევარი უძახის რაღაც ფანჯარასავით ესეთი არის იმის გარეთ არ გაცდება, მაგის რაც არ უნდა მოხდეს მორალურ პრინციპებს არ გადაბიჭებს და ეს არის ხასიათი. და პერსონალიტი პიროვნული მახასიათებელი რა არის? ეს არის ჩვენი ტემპერამენტისა და ხასიათის და ქცევის შერწყმა. პერსონალიტი ყალიბდება დაახლოებით ბავშვის დაბადებიდან 3-4 წლამდე. ამიტომ იყო რომ ისა დიდი ყურადღება მიექცამ პიროვნული მახასიათებლების ჩამოყალიბების მეცნიერებას და ჯონ ბოლბიმ ხო ატაჩმენტ თეორია რო გააკეთა იმ 70-იან წლების ბოლოს რო ჩამოაყალიბა, ზუსტად ამაზე იყო მორგებული. და მორგებული იყო რაზე? იმიტომ რომ გუნდერსონი ერთი ძალიან ისეთი მკვლევარი იყო, ექიმი იყო გუნდერსონი ამერიკაში, რომელმაც თვითონ ეს პიროვნული პერსონალიტი დიზორდერს, პიროვნული არსებობების კვა ისინი ჩამოაყალიბა, რა ქვია, გრადაციები, სახეები ჩამოაყალიბა და მარტო მერე შევიდა გუნდერსონის დიდი ნამუშევრის მერე შევიდა 70-იანი წლების ბოლოს DSM-3-ში ეს პიროვნული არსებობების ცხრილი. DSM-3-დან 78 წელს ესე გამოვიდა და ძალიან კარგი ტრიოსავით იყო ეს. გუნდერსონი იყო, რობინს იყო და გუზი იყო. ეს სამი ადამიანი ერთმანეთთან როგორ საუბრობენ, ეს წიგნებიც არის ამაცე გამოსული, თუ როგორ საუბრობდნენ, როგორ მიეყვან, როგორ ჩამოეყალიბებინათ. იმიტომ რომ ეს არ არის დაავადება, როგორც დაავადება, როგორც თითი დაავადოთ ეს ცვლილება არის თუ გინდა ტვინში, თუ გინდა სხვა ადგილას. და ეს არ არის ის, რომელიც ადამიანს უშლის, რომ რო იმუშაოს, არ არის ის, რომ განაგდეს, მაგრამ ცვლილება ამ იმაში პიროვნულ თვისებებში შეიძლება დიდი ტრავმა გამოიწვიოს ერთ ბაშად. ისე დაითქვა ძანეთ ხასიათზე და ნამდვილად ეს გენელები ძალიან საინტერესო იყო, იგივე სანდოობა იქნება ეს თუ სხვა რა, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა გახანიერებულ, გახანგრძლებულ ემოციას, რომელშიც იმყოფება ადამიანი. მაგალითად, ბრაზიანი ხასიათი, ანუ ვთქვათ იგივე რაღაც შეიძლება იყოს მშიშარა ხასიათი, რო ვთქვათ. ან ბოღმიანი ხასიათი. ან ბოღმიანი, ხო, ეს არის რაღაცა ემოცია, რომელიც არის დროსა და სივრცეში გახანგრძლივებული. იმიტომ რომ ახლა ის ბაზისური ემოციები და საერთოდ ემოციები გვაქვს ყველას და ემოცია იმიტომ გვაქვს, რომ გადავრჩეთ. ამ სამყაროში ემოცია არის ჩვენი რაღაც მარკერებივით არის, ხო, რაღაც შიში, ბრაზი. კომუნიკაციის საშუალება, მე რაღაცა. საშუალება, დიახ, და არის რაღაცნაირად თითქოს გისიგნალებს, რომ აი იქ რაღაც საფრთხეა და ქცევის კორექციას აკეთებს ადამიანი, მაგრამ აი ეს რაღაც მომენტში ეს სტრატეგია ხდება, თითქოს არჩევა ხდება, რომელიღაცა ერთი ან რამოდენიმე ემოციის და გახანიერება ხდება ამის და გადადე მუდს, რასაც ეძახით, ხო? რასაც ეძახით. იგივე ამ ხასიათს, რომელიც შეიძლება იყოს დაკავშირებული პირდაპირ აი ამ რაღაც უარყოფით ემოციასთან, ან გავაზრებ, ან გავ ისეთ ემოციას გამოუხატავალ, დათრგუნულობის რაღაცა, დიახ, გაპრესილი ემოციები. ძალიან მნიშვნელოვანი არის, აი თქვენ რო ბძანეთ, რომ როდესაც DSM-3-ში უკვე შემოდის პიროვნული არსებობები, დღეს ცოტათი ეს გაუგებარია ბევრისთვის, იმიტომ რომ თქვათ ახლა DSM-3-ს 4-5 ეს მოსახლეობა არ იცნობს და არც არის ალბათ საჭირო. ძალიან სპეციფიკური წიგნებია. სპეციფიურია და მუდმივად ხდება გადალაგება მათი კლასტერებში. თითო გადახედვაში ხდება რაღაცა გაერთიანებები, დაშლები, ჩაშლები. და ეს რაღაცა ეს ცვლილებები არის დაკავშირებული ხშირად რაღაცა ლიბერალიზაციასთან, მიდგომების თუ რაღაც სახელწოდების შეცვლა,
იგივე დიაგნოზების რეფლექსი. რომ მისაღები იყოს საზოგადოებისათვის და სტიგმა რომ არ გაჩნდეს, შეიძლება ამიტომაც და აი რა არის პიროვნული აშლილობა, ამაზე რო ვისაუბროთ. აი ზოგადად რას ეძახიან პიროვნულ აშლილობას, რას ეძახდნენ ისინი და აი თქვათ იმ კლასტერებში რა არის ძირითადი, რომელზეც შეგვიძლია ვისაუბროთ, ეს რა ვიცი, იგივე ნარცისიზმი იქნება თუ депресиული თუ თქვათ ასოციალური თუ რა ვიცი რაც საკმაოდ ბევრია. კი, ეს და თქვენ ძალიან ის მაგ საუბარში გუნდესონს და მაგის კოლეგებს შორის საუბარში ჩამოაყალიბეს სამი კლასტერი და რო არიცოდნენ რა როგორ დაერქვათ ახლა ამ კლასტერების ის მე ჩამოყალიბდა უფრო მეტად ის weird ცოტა უცნაურების კლასტერი ჩამოაყალიბეს ესევე ქვიათ სამი w დაუძახეს რა მაგას და ერთი არის weird კლასტერი ამ და weird-ში შედის პარანოიდული შიზოიდური შიზოტაიპური ესე იგი რომლებიც და ყოველთვის რაღაც დაძაბულად არიან ეჭები აქვთ ესე და ამ და რა და ეს კლასტერი იმას არნიშნავს რომ ფსიქიატრიულ დიაგნოზის თლიან იმას დამახასიათებლებს ახასიათებს არა და ეს თუ ესე პარანოიდული ეს ერთ რაღაც მომენტს რაღაც მაგათ ცხოვრების ერთ ასპექტში არის გამოხატული მეორე არის wicked ესე იგი როგორ იცით ეს არა სანდო არას სასიამოვნო რაღაცას რო ვერ მოელი მაგისთან გააკეთებს რო გიმუხლდებს და ეს wicked არ ქვია მაგას და ამაში ვინები არიან ანტისოციალურები არიან ბორდალაინები ნარცისისტები არიან და ჰისტრიონიკები არიან და ეს ოთხი მართლა ისეთი არის რომელსაც მართლა ცოტა არ შეიძლება მაგათი კი რაღაც პერიოდს ვენდობთ, მაგრამ რაღაცას არა. და მეორე არის კლასტასის დააქვეს ვიმპს, რომ ტირიან სულ რაღაც მოწყენილები არიან ეს ცოტა ობსესიურები, დეპრესიულები, თავის ამრიზებლური პოზიცია რომ აქვს და ეს ყველაფერი ეს დამახასიათებელი ეს უკაცრავად ეს არის მაგათი იმას ვიზახით. დღევანდელ დღეს ეს უცხოანაერთ არის ჩამოყალიბებული და მაგრამ ის რო ვიცით საიდან წამოვიდა ეს ისე ძალიან უფრო ადვილი მისაღები არის როგორც ჩემთვის როგორც პროფესიონალისთვის ისე ასახსნელად კიდეც ჩვენი მსმენელისთვის თავი რა არის ეს პერსონა ეს პიროვნული მდგომარეობები შეიძლება კი გაყვება მიყვება პიროვნებას მთელი ცხოვრების მანძილზე ეს პიროვნება განსაზღვრავს ეს მდგომარეობები განსაზღვრავს როგორ განიხილავს ეს პიროვნება თავის თავს თვითონ საზოგადოებაში როგორ განიხილავს მომავალს როგორ განიხილავს სამყაროს ზოგადად და კიდე აქვს თუ არა ნდობის ფაქტორი. თვითონ ენდობა თუ არა სხვას გონია რომ სხვამ შეიძლება ისა დააზიანოს ეს და ესე იგი სულ ეს მიყვება პიროვნებას მთელი ცხოვრების მანძილზე და ეს თვისებები რა თქმა უნდა დიდ გავლენას ახდენს თუ პიროვნებას აქვს ფოთვა ახლა რატო გაუჩნდა ფოთვა იმიტომ რომ ეს არის მოწყვადი პიროვნება თუ ეს ფოთვა გაუჩნდა იმიტომ რომ ეს სულ სხვა რაღაცა და ეს პიროვნული თვისება დაემატა მაგას. დეპრესია მაგალითად, თუ გინდათ ფსიქოზები, თუ გინდათ სუბსტანციებზე დამოკიდებულებები, ეს ყველაფერი ეს არის არწმული და რომელი არის თავდაპირველად რომელი მეორე დღევანდელ დღეს უკვე ვიცით ჩვენ. დღევანდელ დღეს ვიცით. ი ვიცით ის რომ ეს პერსონალიტი პიროვნული ტემპერამენტი ეს ხარტა ჩამოყალიბებული ბავშვობის დროს, ბავშვობის განმავლობაში, ზრდის განმავლობაში, რასაც დეველოპმენტსაც უძახით, მერე რაღაც სტრესი ხდება, რაღაც ისეთი ხდება, რომელიც პიროვნებისათვის მიუღებელია, ვერ აზროვნებს თუ რა მოხდა, როგორ მოხდა და იმ დეფენს, იმ დაცვით მექანიზმებს ხმაროს, რომელიც თავისი პიროვნებისთვის არის დამახასიათებელი. ეს შეიძლება იყოს ობსესიური კომპულსური, შეიძლება პარანოიდული გამოიყენოს იმის განსაზღვრად, გაჩნია რომელი ჩამოუყალიბდა. ძალიან საინტერესოა, ხოთშორის კარგად ახსენეთ, როგორც დაცვაში რო გავიდა, იმიტომ რომ რეალურად ნებისმიერი დაავადება შეიძლება განვიხილოთ როგორც ისევ გადარჩენისთვის ან მორგებისთვის ამ სამყაროში. ეს ხო რაღაცნაირი პოზიციონირების ფორმა ადამიანის ხრიდან.
მან სხვა რამებს ყალებში ვერ მოიფიქრა. აი მოიფიქრა ასე ამხრივ რომ გეკონტაქტოს. აი კონტაქტის ფორმა ძალიან მნიშვნელოვანია და აი რა არის ცით როდესაც მოსაზღვრე მდგომარეობაზე ვსაუბრობთ, თქვენ ბძანეთ რომ ეს არ არის თქო პირდაპირი გაგებით ფსიქიკური აშლილობა რომ ასე თქო ფსიქიატრთან მოხვდეს და მედიკამენტური კურნალობა დაეწყოს. მაშ რა არის ეს? ეს შეიძლება იყოს როგორც თქვენ ბძანეთ თანმდები, ეს გვერდითი ეფექტი, ეს შეიძლება იყოს დამწყე დასაწყისი ბოლო, მაგრამ რა დროს ხდება დიაგნოსტირება? თუ კი ეს ბავშვობიდან მოდის და შეიძლება იყოს 3, 4, 5 წლიდან ის თვისება ხასიათის, რომელიც მას მყარად მოყვება და უკვე პერსონალიტის. დიახ. რასაც ეძახიან პიროვნული. იგივე გარდატეხის ასაკში კი არ შეეცვალა, ვლინდება. და ბავშვობიდან ეტყობოდა და მე მთელი ცხოვრება თითქოს მოყვება. მაგალითად ეს ანტისოციალური ლახსენ. მან და არი მგონი X Y Y-ებიც არიან, 2 Y-იანი, რომელიც უბრალოდ ტკივილის განცდაც რო არა აქვთ ეგეთები. აი ვთქვათ პენიტენციურ სისტემაში ერთად ბევრი ეგეთი ხდება სხვათა შორის. ტკივილის განცდაზე ერთია და ვერ სწავლობენ თავის შეცდომებზე. აი ეს არის მაგათი ყველაზე დიდი ისა, რა ქვია. ყველაზე დიდი მომენტი არ შეუძლებელი. არ აქვს ის რა რეზულტატის რა მიიღო რის გამო. ეს კავშირი კარგი დაკარგული აქვს. და ეს რაღაცნაირად განაჩენივით გამოდის თუ ვთქვათ შეგვიძლია ბავშვს ვთქვათ მოზარდზე რომ ას ეს მომავალი მოსაზღვრეა მაგალითად ან რა შეიძლება სხვა შეიძლება დღეს ძალიან გახშირდა თვითდაზიანების self harms რო ეძახენ თვითდაზიანების მომენტები მოზარდებში და არ ვიცი ხა ეს ტრენდია მოდა ამ ეს ბავშვები რატომ ისერავენ ხელებს და ფეხებს მაგრამ ხო შეიძლება ეს იყოს რაღაცა აი სწორედ გამოვლენა მომავალში მოსაზღვრე მდგომარეობის ან რაღაცა მსგავსის. აი როგორ მიხვდეთ? იგი როგორ მიხვდნენ, მოდით ასე ვთქვათ, მშობლები, რომლებსაც არ აქვთ ეს სპეციალური განათლება, რომ რაღაცა აი უცნაურობასთან გვაქვს საქმე თქვენ რაც ბზანეთ, ხო? თავიდან პირველი კლასტერი. რომ რაღაცა თითქოს განსხვავებული, ამიტომ მშობელს უჭირს ამის დაჯერება ხშირ შემთხვევაში. დაჯერება დანახვაც უჭირს. და როცა უკვე და კიდე ის არის ყველაზე მთავარი რომ რასაც არ ნაკეთებდეს, მაგრამ ქცევაზე უფრო მეტ ყურადღებას ვაქცევთ ჩვენ, როგორც მშობლები, როგორც რა ვიცი, თუ რაღაცა ისე იქცევა, რომ მიუღებელია ჩვენ, მე ვარ, ისე მე წევთ ხოლმე იმას, რა ქვია, ყურმებს და ვრეკავთ და ვეძებთ პასუხს. ბორდერლაინს ესეც დია ეს თვითონ სიტყვა წარმოიქმნა იქიდან. ბორდერლაინ რასთან? და ეს და როცა განიხილა ეს ამ პაციენტების ისტორია, ეს ბორდერლაინი იყო დეპრესიასთან, ესე იგი mood disorders-თან, mood disorder-თან და ბორდერლაინი იყო ფსიქოზებთანაც. ჩვენ ხო ვიცით რომ ბორდერლაინი? ანუ მოსაზღვრე ამათ შორის. ესე იგი ამათ შორის ეს სიმპტომები შეიძლება მოდიოდეს იმასთან დაკავშირებით, თუ რა ემოციას განიცდის პიროვნება. თუ რა ხდება მის გარშემო, რა გავლენა უნდა მოახდინოს იმ გარშემოზე და რა როგორ რა მეთოდს ირჩევს გადარჩენის. დე ზუსტად აი მე ძალიან მაინტერესებს ხო შეიძლება ბოლო დროს არიან ესეთი განრიდებული ტიპები, აი თქვენ რო ახსენეთ, თითქოს ბორტს მიღმა არის და ესეთია ბავშვობიდან, ესეთია მოზარდობაში, ესეთია ყველგან, რომ აი კომუნიკაცია ზოგს არც უჭირს, ახლა შიზოიდური ისიც არის, რომ არ უნდა. არ უნდა ხო? არ უნდა. არ უნდა იმის ამისი საჭიროა. ერთი არ ჩემი საერთოდ კითხვა ესეთი არის, როცა ესეთი პაციენტს ხვდები ხომ? არ უნდა, იმიტომ რომ კმაყოფილია თავის თავთან მარტო ყოფნით. თუ არ უნდა თუ არ შეუძლია და ეს არის. ნუ პიროვნება რომ ეს კმაყოფილია თავის თავთან ყოფნით, მე მგონი სავსებით ისაა, რა ქვია. ისი არჩევანია. ასე არჩევანიცა და აჯასტიტაც არის ისეთი მორგებულიც არის რაღაც ცხოვრებასთან. ბორდერლაინ პერსონალიტი იმ კიდე იმიტომ არის საინტერესო, რომ მაგისთვის მკურნალობაც უკვე ისე დაახლოებით ვიცით, ასე ეს ჩვენ ვიცით როგორ შევაფასოთ ეს მდგომარეობა, ესე როგორ დავიწყოთ და რა თქმა უნდა, მე მაგალითად ძალიან მიკიან მიჭის ვცდილობ რომ და ესე რა ქვია, დავწერო ან უთხრა პაციენტს რომ მოსახსენ პერსონალიტის ტენდენციები არის და არა არევა, იმიტომ რომ ხო ვიცით რომ ეს იცვლება ეს ყველაფერი სიტუაციებთან და ყველა
ყველაფერთან, მაგრამ წლების განმავლობაში ეს პატერნი ყალიბდება, როგორ გამოსასწორებელი, როგორ გამოხატავენ მაგენ ემოციებს, რა ფიქრები აქვთ, რა ქცევები აქვთ, თვითშეცნობის რა მეთოდებს ხმარობენ, ურთიერთობაში როგორ არის და ეს ყველაფერი ქმნის ისეთ სურათს, რომ ადამიანს აქვს ესეთი მდგომარეობა. ეს ადამიანები თვითონ ამ ფორმით კონტაქტებიან სამყაროს, ხო? აი ეს არის მათი გამოხატვის ფორმა. მაგრამ შესაძლებელია აქეთ ამხარეს მათთან მოკონტაქტე ადამიანებს ძალიან გაუჭირდეთ ამ ენის წაკითხვა. აი მაგალითად ნარცისისტული ტენდენციების მქონე ადამიანს, რომელიც ხოის სხვას ვერ ხედავს, სხვის საჭიროებას ვერ ხედავს და საერთოდ მარტო თვითონ არის და მის გარშემო ტრიალებს სამყარო თითქოს, ხო? და ყველა მოვალია და რაღაცა ის მომხმარებლური დამოკიდებულება ხა მეტნაკლებად გვაქვს ნარცისისტული ბირთვი ადამიანში არის ხა თავისთავად, მაგრამ აი რა დონეზე არის ეს, რამდენად აი როგორ უნდა მოიქცეს ის ადამიანი, ვისაც მათთან აქვს ურთიერთობა, ზოგჯერ მოცემულობა შეიძლება იყოს ოჯახის წევრი, რომელსაც შეიძლება სამსახური იყოს და ეს უფრო ძნელი არის ოჯახის წევრთან კიდე უფრო ახდია მესმის და ესე ზოგადად ურთიერთობა ჩვენ ადამიანებს ხარ შეუძლიათ ამის დიაგნოსტირება და არ შეუძლიათ რომ თქვან რომ ეს არის ვთქვათ რაღაცა ხო ან ნარცისიზმი ბავშვი მყავს ან ის ეს ხო ეს ძალიან ძნელი არის. და აი როგორ უნდა მოხდეს მათი ადაპტირება, თვითონ მათი რა რესურსი იყენებენ. აი თქვენ თქვით რომ ეს მიზეშედეგობრივი კავშირები ზოგჯერ ჩაშლილია. აი თქვათ ეს რაც მოხდა, ეს მისთვის არ არის გამოცდილება, რომ მას დღეს ასწავლა, რომ დღეს ესე აღარ გააკეთოს. ანუ თუნდაც ეს აღმოსავლური სიბზნე რო არის, ადამიანი მიდის ვარდება ორმოში, მე ვერ ხედავს, მე ხედავს, მაინც ვარდება, მე ებრძვის ამ ორმოში ჩავარდნას, მაინც ვარდება. ანუ სულ ვარდება ამ ორმოში, თუმცა უკვე იცის რომ არ უნდა ჩავარდეს და აი რაღაც მომენტში დგება მომენტი, რომ ორმოსთან გამკლავების სტრატეგიებს სწავლობს, რომ არ ჩავარდეს, რომ რაღაცნაირად გადარჩეს ახლა ამ ორმოს. ხო, რომ ორმოში ფეხის დაბიჯება ნიშნავს ჩავარდნას. ჩავარდნას. ხო, ეს ამის გამო ეს გაისა. ეს ხო ჩვენ ჩვეულებრივ პირობითად რო ვთქვა თავი რო ჯამთელები გონია, იმათაც გვახასიათებს, რომ რაღაც ესე თან სწავლობთ, თან ვერ სწავლობთ, იმ ჩვენი გამოცდილებით ზოგჯერ ერთი და იგივე წრეზე დავდივართ, ხო და აი ამათთან მუშაობა როგორ ხდება, თქვენ მედიკამენტების დანიშნა არ ხდება, თქო ეს თუ არ არის თანდები რაღაც თუ თანდები რაღაც არ არის ან მედიკამენტების დანიშნას პირიქით უკუ იმას სხვა რეზულტატს მოგცემ, უფრო ცუდ რეზულტატს მოგცემ, იმიტომ რომ პაციენტს ადამიანს არ მინდა პაციენტი ადამიანს გაუჩნდება ის შეგზნება რომ მე რაღაც ამ ტაბლეტკამ ამ დამალმა შეიძლება მიშველოს და არ ესე იგი მე შემიძლია რელაქსი გავაკეთო ამ ტაბლეტკას ამ დამალს მივენდო და ჩემი ცხოვრება გამოსწორდება, ჩემი ურთიერთობა გამოსწორდება მეუღლესთან, ჩემი ურთიერთობა გამოსწორდება სამსახურში, მე უფრო თავს სხვანაირად შევაფასებ ჩემ თავს და ბოლო რაღაცა რო გამანერგე ლებს თუ ძალიან დავკარგე ემოციები და გავედი ისე ასტრალში და ვეღარ შევიკავე, ნუ არაფერია ეს წამალმა უნდა ის მიშველოს. არა. თუმცა მეორე უკიდურესობაც არის, წამლის შიში არსებობს, რომ მე არ დაგავხდე მასზე დამოკიდებული. ეს არის ესეც ძალიან ისეთი ხშირად მომისმენია, მაგრამ ეს არის გამართლება. იმიტომ რომ გამოსწორება არ უნდა. ძალიან ხშირად ეს არის გამართლება. კომფორტის ზონაშია. ეს იციან რა მდგომარეობაც არის. ძალიან ბევრი არის შეჩვეული უკვე მაგ მდგომარეობას, ასე თუ ისე შეჩვეული. მაგ ახლობლებიც შეჩვეულები არიან, თანამშრომლებიც შეჩვეულები არიან, ასე თუ ისე. და ყველა სტრაგავს, ყველა წვალობს მაგათთან. და ეს პიროვნება თვითონაც რაც მთავარია, ვერ აღწევს თავისი მთლიანი შესაძლებლობების მაქსიმუმს, რომ გამოხატოს. სამსახურში იქნება, ურთიერთობაში იქნება, სადაც გინდათ. სწავლაში თუ გინდათ. და სხვათაშორის ადამიანი ები ხო აშენებენ საყრდენებს. აი თქვენ ძალიან პირველი 3 წელი, თუმცა ბევრი ავტორი პირველი 6 7 წელი არის პიროვნული კარკასის ჩამოყალიბებისთვის და რაღაცები გვაქვს ჩვენ ჩვენი საყრდენები, შინაგანი საყრდენები, გარეგანი საყრდენები და აი როდესაც არის მოსაზღვრე მდგომარეობა, მისი საყრდენი არის ჩვენს თქვით თითქოს რაღაც გამრუდებულ სარკეში რო ხედავ ისეთი საყრდენია და ეს რომ მოეშალოს მას თქო მოუშალოს თერაპევტმა ან ფსიქიატრმა, რას თავაზობს მე
რაღაც ახალ მორგებას ამ სამყაროსთან. ამას ხო ძალიან ხანგრძლივი ფსიქოთერაპია უნდა, სხვა შესაძლოა მქონდა საუბარი მინდია გაბიჩოძე არის შესანიშნავი ქართველი მეცნიერი კალიფორნიაში, რომელიც აქაც საქართველოშიც გახსნა ახლა ცენტრი. აი ის მუშაობს მოსაზღვრებთან და თქვა, რომ ამ ადამიანებს მთელი ცხოვრება ჭირდებათ ფსიქოთერაპია. ეს ხო რაღაცა განაჩენივით არის თითქოს, ხო? მაგრამ ეს ფსიქოთერაპია როგორც მხარდაჭერა და როგორც მათთვის მორგე რომ მოერგოს უკეთესად იმ სამყაროს, რომელშიც არიან. რომ და ძალიან მართალია და ზოგს მთელი ცხოვრება ჭირდებათ, მაგრამ დღევანდელ დღეს ჩვენ გვაქვს უკვე ისეთი გამოცდილება, რომ დაახლოებით 3 წელი ნამდვილად ჭირდებათ. და ეს არის ეს არის როგორ რაზე არის მიმართული, რომ რაც ძნელად რეგულირებადი რაც აქვთ მათ, ეს იქნება ფიქრი, კოგნიტიური, ემოცია, ურთიერთობა, ეს ყველაფერი, რომ ამის რეგულაცია ისწავლონ. და ფსიქოთერაპია ბორდერლაინებისთვის, ნებისმიერ პიროვნული აშლობისთვის ძალიან შრომატევადია. ეს ერთი პიროვნება ვერ გააკეთებს, ეს აუცილებლად უნდა იყოს ჯგუფი, ეს აუცილებლად უნდა იყოს ინდივიდუალური თერაპიები, ეს აუცილებლად უნდა იყოს ჯგუფური თერაპიები. და ყველაზე მთავარი რაცა და არ ვიცი ახლა ჩვენ საზოგადოებაში ეს როგორ შეიძლება ამოქმედეს, კლინიცისტი ან თერაპისტი ან ის 24 საათი ხაზზე უნდა იყოს. წარმოიდგინეთ იმ პაციენტმა რომ დაურეკოს, ხო, ღამის 2 საათი 3 საათზე უნდა უპასუხო, უნდა ჩართონ, რა თქმა უნდა, იქ სპეციფიკური ისინია, რა ქვია, სპეციფიკური მდგომარეობებია, როდესაც შეუძლიათ იმგენს დარეკო, მაგრამ იციან რომ ხაზის ბოლოს ყოველთვის ეს პიროვნება იქნება, ყოველთვის ეს პიროვნება უპასუხებს და დაუდგება გვერდზე და დაეხმარება ემოციის რაღაცის იმის გადაწყვეტაში. და ეს დიდი დახმარება, მართლაც დიდი დახმარება, მე ვიცნობ საზოგადოებით ვიცი. ხო, ფრონტლაინს ეძახიან, მაგას ოცინა ხაზზე მყოფი ექიმები, რომლებიც ამას. მაგრამ ეს ჯგუფის წევრი უნდა იყოს, უნდა იცოდეს რა ხდება იმ ჯგუფში. ძალიან საინტერესო სამბა და აუცილებლად უნდა თქვა, ვისაუბროთ კი არა, თქვა დღეს მარშალ აინეხანზე, ეს არის რომელმაც ჩამოაყალიბა დიალექტიკულ ბიჰევიორალ თერაპია, რომელიც ამ ესა მოსაზღვრე პერსონალური ესა მდგომარეობების ერთ-ერთი ყველაზე დამტკიცებული მკურნალობის მეთოდი არის. კიდე არის როგორც ციტიტის mindfulness, არის CBT-ის შველის, მაგრამ CBT-ის პრობლემა ის არის, რომ გვაქვს short, ესა მოკლევადიანი არის. რო ასწავლი, მე რომ უნდა მოვიდეს ერთ სამ თვეში რაღაც boost session-ით კიდე ასწავლი boost session. The mindfulness არის და სქიმათერაპია არის. სქიმათერაპია ინგლისელების ის იყო, რა ქვია, მოგონილი იყო, ისიც ჯგუფური, ისიც ჯგუფურია და ისიც ცოტათი ძნელი მისაწვდომი და ჩემი გადახედვიდან, ჩემი მხედველობით რაც შეიძლება, მაგალითად, რადგან საქართველოს პირობებს ვითვალისწინებთ, ხო, mindfulness იქნებოდა ყველაზე ადვილად მისაწვდომი ამ პაციენტებისთვის. DBT რას თქვენ თქვით, ხო? ესეც ამნიშნულოვანია, იმიტომ რომ აქაც ქცევის შესვლა ხდება საზრისის გათვალისწინებით. დიახ. და დიალექტიკური ზუსტად ეს არის და როდესაც ერთ ხა პირადად კი ძალიან ახლოს არ ვიცნობ ხა ეს ლაინახანს, მაგრამ მაგის ლექციებზე რო ვიყავი და რაღაც საუბარში იყო და სიტყვა დიალექტიკური რო გავიგონე, ნუ ძალიან გამიხარდა რაღაცნაირად და მე ისიც რაღაც ფიქრობდი ჩემ თავში, რატო გამიხარდა. დიალექტიკური მატერიალიზმი ხო ვისწავლეთ ჩვენ ბავშვობაში მარქსი, ენგელსი და ზუსტად იმაზე არის ესეც მიბმული, რომ რაღაც დიალექტიკა თვითონ სიტყვა რას ნიშნავს, რაღაც წინააღმდეგობების ესა რა ქვია, პროცესი. დიახ, განსაზღვრება და წინააღმდეგობის აი მე თვითონ უნდა ვიპოვნო ის წინააღმდეგობა, რომელიც არის ჩემში და ერთის მხარეს დავიჭირო, მეორეს მხარეს დავიჭირო და ამ და ვიპოვნო ის შუა ნაწილი, რომელიც მე გადამატარინებს იმ კივილს, იმ ემოციას, იმ რაღაც ისეთ აზრებს, რომლებიც ასე თუ ისე ისეთ ქცევაში გადადიან, ისეთ ქცევაში, რომელიც არის ჩემთვის დამაზიანებელი. ნიცით ბევრი მიდგომა იმუშავებს მაგაზე, იგივე გეშტალტიც, იმიტომ რომ იქ პოლარობებს შორის
იმ უკიდურესობებს შორის, როგორ უნდა მოვიდეს ადამიანი ცენტრისკენ და იგივე კლიენტზე ცენტრირებული თერაპიას. ახლა მიდგომა ბევრია, რომელიც მიესადაგება, ვთქვათ, იგივე ჯერ თერაპევტმა უნდა მიესადაგოს ეს მიდგომა და მერე, რა თქმა უნდა, ამა თუ იმ პაციენტს ვის რა მიუდგება. უბრალოდ ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია მაინც მხარდამჭერი თერაპია, იმიტომ რომ ეს არის შემთხვევა, როდესაც არავითარ შემთხვევაში არ ავნებ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ექიმისთვის ხო არ ავნო პრინციპი, რომ არაფერი დაუშავო ადამიანს და მხარდაჭერით ვერაფერს ვერ დაუშავო. ეს არის პირველი აუცილებლად გასაკეთებელი. მათ ჭირდებათ მხარდაჭერა, მათ ჭირდებათ მოსმენა, გაგება და იმის აღქმა, თუ რას განიცდიან ისინი, როგორ ხედავენ ისინი ამ სამყაროს, ხო? რამდენად განსხვავებულია მათი მიდგომები და მათი მორგების მექანიზმები, ხო? მათი, ასე ვთქვათ, აი რა ვიცი, მათი ცხოვრების ხარისხი. რა როგორ კი როგორ სხვანაირი გახდება მაგი ცხოვრების ხარისხი, თუ იმ მეთოდებს და იმ სკილებს, იმ უნარჩვებს გამოიყენებენ, რომელიც საჭიროა. და კიდე ერთ თერაპიაში ვნახე მე ეს პიროვნება, როგორ მიაწოდა სამყარო მართლა ისეთია, როგორც შენ ხედავო პაციენტს, უთხრა, მაგრამ შენი რესპონს, შენი განსხვავ პასუხი ამ სამყაროდან გამოსულ იმ წინ ინფორმაციაზე სულ სხვა არის. და ზუსტად ეს დავა გავშიროთ. და იმიტომ ზოგი თერაპია ხო, ზოგი თერაპიაში ხო არის სამყარო, ესე არ არის, აზვიადებ იმ სამყაროს და რაღაც. არა, ისეთია როგორ შეხედა, მაგრამ შენ როგორ პასუხს გაცემ ამ სამყაროში და ცვლილებებს, ეს არის ყველაზე მთავარი, რომ შენ იყო მაკონტროლებელი, რომ შენ იყო რაღაც პასუხის მგებელი, ჩართული, აქტიურად ჩართული. რა თქმა უნდა, რომ იმიტომ რომ სხვა შენს მაგივრად ამას ვერ იზამს, გამორიცხულია, რამე გადაუწყვიტოს ვინმეს, ხო, და პასუხისგებლობასაც ვერასდროს ვერავინ ვერ აიღებს. ეს არის მნიშვნელოვანი. და სხვათა შორის, აი ესე, როდესაც ჩვენ მოსაზღვრეებზე ვსაუბრობთ, მათი ნაწილი შემდგომში შეიძლება გახდეს დამოკიდებული რაღაცა ნივთიერებებზე, ხო? აი ეს ართულებს თუ არა მათ მერე გამკლავებას ამ მდგომარეობასთან, იმიტომ რომ აქ რაღაცა დუალურ დიაგნოზთან გვაქვს საქმე, ორმაგ დიაგნოზთან, თუ შეიძლება ეს იყოს კიდე რაიმე ფსიქიკურ აშლილობასთან ერთად და უფრო რთულდება, ასე ვთქვათ, ეს სურათი. დიახ, ძალიან რთულდება მოსაზრე. რა თქმა უნდა, ეს სუბსტანციების გამოყენება, თუ გინდა თვით დაზიანება, თუ გინდა რაღაც კონფლიქტებში შესვლა, ეს ხო მაგათი კომუნიკაციის საშუალებაა ჯერ ესეთ. და მეორე ესეთი, რომ არ შეუძლიათ გაუძლონ თავიანთ ემოციებს და სუბსტანციები ხო იცით როგორ თქუნავენ ეს ემოციებს. ზოგი იძახის რა არის ხალხი, რომ მე სუბსტანციებმა მომცა რაღაც აზრი დამებადა და ის დამებადა. ეს არავით არის არ არავით არ სამეცნიეროსთან არ და ის რომ სუბსტანცია ნებისმიერ ემოციას ძგუნავს, ნებისმიერ და მემორის ნებისმიერ მეხსიერების იმ მომენტს თიშავს, რომელზედაც ბევრი რამეა ჩვენი დამოკიდებული, პიროვნების დამოკიდებული და თიშავს, იმიტომ რომ მიუღებელი არის ეს მაგათვის. და ეს სუბსტანციებს დამოკიდებულიცავს თავს, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ეს დეფენსივი, კი, მაგრამ ძალიან პრიმიტიული. ეს არის უპრიმილიტესი და ეს დაცვითი მექანიზმი. დესტრუქციული მარტო მაგათვის არა. ყვე დაახლობით ერთი დამოკიდებულება განვითარებული, ეს დაახლობით 8-10 15 ადამიანს აზიანებს თავის გარშემო. ლევან, თქვენ ძალიან საინტერესო ფრაზა თქვით დასაწყისში, რომ განკურნება არის დაკავშირებული ხასიათთან და ტემპერამენტთან. აი ეს ლინკი გავშალოთ ცოტათი, რომ ანუ ადამიანის განკურნება, ანუ დაავადებას თუ შევხედავთ როგორც სპეციალურ ბიოლოგიურ პროგრამას, რომელიც გაშვებულია ბრჭყალებში ამ ადამიანის მოსარგებად, გადასარჩენად, ну ესე რომ ვთქვათ, თვითონ ორგანიზმული პასუხი არის გარემოზე და თვით შინაგან განცდებზე, მაშინ მასთან გამკლავება, რა თქმა უნდა, დაკავშირებული უნდა იყოს გააზრებასთან, მაგრამ აი თქვენ რო ბზანეთ, რომ ხასიათი და ტემპერამენტი, მე ძალიან მესიამოვნა, იმიტომ რომ ექიმები
ხშირად არ ამბობენ ამას და გაიდლაინებით მხოლოდ წამლები რაც ინიშნება ამ მდგომარეობაზე და თუ დიაგნოზი დაისვა მერე თითქოს არსებობს მისი მართვის რაღაცა ფორმა რომელიც მიღებულია რა თქმა უნდა ამას ვერ გაექცევა ვერავინ მაგრამ ამასთან ერთად აი რას გულისხმობთ პიროვნული თვისებებს უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს რა დიაგნოზიც არ უნდა იყოს თუ გინდა ეს იყოს ნუ ყველაზე ცუდი დიაგნოზები ჩვენ ვიცით რა არის სიმსივნური რაღაც კანცერი და რაღაც ესეთი მდგომარეობა და იმათ საბძოლათაც პიროვნულ თვისებებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აი ერთ პატარა კვლევაში ვიყავი 10 შეხვედრა მთხოვეს ჩამეტარებინა ინფარქტი გადატანილ ხალხთან რომელმაც გადაიანა ინფარქტი ბოლო ერთი კვირის განმავლობაში და ეს ჯგუფი იყო და იმათ უნდა მესაუბრა ეს და მეორე ჯგუფი იყო რომელთანაც მიზანდასახული არ იყო პიროვნული თვისებების გამოსამჟღავნებლად და მეორე ჯგუფი ცალკე იყო და ჩემი საკონტროლო ჯგუფი თანაც ის ჩვეულებრივი პიროვნება შედიოდა ანუ განათლების გარეშე შედიოდა და საუბრობდნენ ყველაფერზე ამ ინდიდან დაწყებული რა ვიცი მსოფლიოს მდგომარეობა და ჩემთან იყო უფრო ისე რა ქვია მიმართული მაგათ პიროვნულ გამომჟღავნებებს პიროვნულ იმას და თქვენ წარმოიდგინეთ ჩემ ამ ჯგუფში თვითონ რეაბილიტაციაში ჩართული ხალხის და ეს ჯგუფები არჩეული იყო როგორც სქესით ისე წოვანებით ისე სიმძიმით რა როგორ და ბევრად უკეთესი გამოჯამთელების ის იყო და მე ჩვენ ნახეთ რომ ეს დიდი ის იყო დიდი კვლევა იყო მე პატარა მან ნაწილში ვიყავ მარტო ჩართული მან ვიღაც არ მოვიდა და იმის მაგრად შევცვალე 10 სეშენი გამაკეთებინეს და ამან დაამტკიცა რა რომ თვითონ რეაბილიტაციის პროცესში რაც გიან ფეხი კონდეს მოტეხილი ადამიანს ეს აუცილებელი არის ფსიქოლოგიური დახმარება იმ პიროვნებასთან რომ აიტანოს ის შეზღუდვა რაც ფეხის მოტეხვა მოიტანა მაგასე რომ განსაზღვროს რომ მიიღოს რომ მე არა ვარ ის მთლად უკვდავი ხო ეს ფეხი მომწყდა ესე იგი მე არა ვარ რაღაცა მთელი ეს რომ ახლა რომ მომწყდა როგორ გავთელდები მე კიდე და მithumetes ახლა სიმსივნებთან ბრძოლა როცა გვაქვს და ისეთი მდგომარეობებთან როცა გვაქვს ბრძოლა და კიდე ესეც დამტკიცებული არის რომ პაციენტმა აუცილებლად უნდა იცოდეს რა დიაგნოზი აქვს და რა ჭირს. იმ პაციენტებს რომელმაც იციან რა უფრო უკეთესად უმკლავდებიან ამ დიაგნოზს და გამოსავალი უკეთესი არის ამ პაციენტებში. აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ ცოტა ჩვენს კულტურაში ეგ არ არის. და უნდა დავნერგოთ აუცილებლად. გამომდინარე ისეთ გამომდინარე იმ შეიძლება ილუზიიდან და იმ ჩვენ გონია რომ ვერ გადაიტანს ადამიანი ამას და აი ჯობია რომ არ იცოდეს განსაკუთრებით ტერმინალურ სტადიაში ვთქვათ ადამიანი როდესაც არის ტერმინალურ სტადიაში თუმცა ხა ქრისტიანულადაც ესეა რომ ადამიანი არის იმისი ღირსი რომ იცოდეს რა ჭირს და არის იმისი რომ აიღოს პასუხისგებლობა თავის თავზე და იმ ტერმინალურ სტადიაშიც აი ქრისტიანობა რასაც თავაზობს ადამიანს ანუ თვითშემეცნებას გააზრებას საკუთარი ცოდვების ღმერთზე მინდობას რომ არსებობს გარდაცვალება რომ სიკვდილი არ არის დასასრული რომ ყველა თქვენი თქმის არ იყოს და ჩვენ ყველა ვიცით რომ ადამიანი ყველაფერი ცოცხალი მოკვდავია და ისიც ვიცით რომ დღეს მოკვდები ჩვენ ეს ნამდვილად ვიცით რომ ეს დღე თითოეულ ჩვენთაგანთან მოვა რა თქმა უნდა ამაზე ფიქრი ზოგჯერ არ არის სასიამოვნო ზოგჯერ არ არის სასიამოვნო მოდი ესე ვთქვათ მაგრამ აი ესე დროს ამასთან ამ დიდი მხარდაჭერა ჭირდება ადამიანს რომ მასთან ერთად იყოს ვინმე თუნდაც ახლობელი თუნდაც მაგრამ აი ეს რაღაცა იმედის მიცემა ის მეც არ ვიცი სხვა შეიძლება მაგაზე მე პასუხი არ მაქვს უნდა უთხრა თუ არ უნდა უთხრა იმიტომ რომ თვითონ ასე მგონია რომ მე ძალიან ზიანდება ეს ადამიანიც გონია რომ აი მე ხوار დავაშავე რამე რომ უთხარი მას მაგრამ ალბათ ექიმმა ეს აუცილებლად უნდა ექი მე მგონი ეს ექიმისაგან მე მგონი კი არა ეს აუცილებლად ექიმის ეს ნათესავის ახლობლების არ არის ეს საქმე ეს არის ექიმისაგან და ექიმის მოვალეობა არის რომ აუხსნას რასთან აგვაქვს საქმე როგორ აგვაქვს საქმე რამდენი დრო დაჭირდა რამდენი პერიოდი აქვს რა რისთვის უნდა იყოს ეს ადამიანი მზად და იმასაც შეეკითხოს რომ როგორ გინდა მე რომ მოგიარო ახლა
აი ესეთი ესეთ შეიძლება ტკივილები დაგეწყო შეიძლება აი მირჩი აი როგორ იმის გათვალისწინებით რომ აი რა ამხელა ცხოვრება გაგავლელი როგორ გინდა მე მოგიარო მე ძალიან მომხრე ვარ მე ესეთი იმის რა ქვია მე მინდა რომ მე თუ ესეთ მდგომარეობაში ვიქნები ვიღაცამ შემეკითხოს ლევან როგორ გინდა მოგიარო მე თვითონ ვეთქვი როგორ მინდა თვითონ მონაწილეობას მივიღებ ამ იმაში ამ პროცესში და უფრო რაღაცნაირად მაგრამ აი ეს როცა ტერმინალური სტადია არ არის თქვა და არის ახალგაზრდა ადამიანი რომელს იქ აუცილებლად უნდა იცოდეს ეს ტერმინალური სტადიაში მე გეთანხმებით უბრალოდ მე ჩემი ის მაგ რაღაც ეთყობა წინააღმდეგობა ამასთან დაკავშირებით აი ადამიანურად რაღაცნაირად ცოტა გამიჭირდება თუმცა აი ახალგაზრდა ჯამრთელი პირობითა ჯამრთელი ადამიანს რო რაღაცა და შეეყრება და დაემართება ნამდვილად უნდა იცოდეს რომ გააძლიეროს თავისი ბრძოლის უნარიანობა აი მე მომწონს ძველი ბერძნები ამბობენ ესეთ რამეს ამბობდნენ რომ ადამიანმა ორი რამ უნდა გაარჩიოს ერთმანეთისგან რასაც ეშველება და რასაც არ ეშველება და არის რასაც ეშველება როგორ უშველოთ და რასაც არ ეშველება როგორ მივიღოთ ეს ინფორმაცია და როგორ მოხდეს ადაპტირება, იმიტომ რომ ჩემი კოლეგები, როდესაც აი შიციან ავადმყოფებს დაახლოებით 90-იანი წლების მერე ხო აფეთქება იყო, ნუ შიციის და ეს იყო უმძიმესი სათქმელი ეს დიაგნოზი, მაშინ და ძალიან უჭირდათ, იმიტომ რომ შოკი და ჩვეულებრივ გადიოდნენ შოკის ბრაზი, სევდის ფაზებს ეს ადამიანები, ძალიან დიდი ბრაზი ყველაზე და ყველაფერზე მე რე საშინელი სევდა დეპრესია და ეს რაღაც შეგუების დროს, როდესაც ადამიანი სევდიდან შეგუებაზე გადადის, იქ რაღაცნაირი ინტერვენცია, იგივე ფსიქოთერაპიის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ აქ ძალიან დიდ როლს თამაშობდნენ მოძღვრებიც. იგივე ტერმინალურ სტადიაში მოძღვართან ურთიერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანის. ეს არის ალბათ ის რა ზოგჯერ ისეთ რამე ფიქრი რომ ადამიანი თითქოს ეს რაღაცა ტანჯვა რომელსაც გადის, რომელსაც საზრისი აუცილებლად აქვს, შეიძლება საზრისი არ ქონდეს ტანჯვას ხო? შეიძლება ეს არის სწორედ ღმერთთან შეხვედრის ის მომენტი, რომელსაც ღმერთი სულ ელოდებოდა იმისგან, რომ დაენახა მას ღმერთი და მისულიყო და მისთვის ეთხოვა. ან შველა, ან რაღაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ ლოცვები არსებობს ესეთი მერთო დამიფარე უეცარი სიკვდილისგან. დაიფარე ჩემი შვილები, ჩემი ახლობლები და ეს უეცარი სიკვდილი თითქოს შანსს აღარ აძლევს ადამიანს რამე შეცვალოს. ხო, რამე შეცვალოს და რაღაც ბოლო ის რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანია ეს გადაალაგება, გადააზრება ადამიანისთვის. მაგრამ აი თქვათ ჩვენ რაზე თემაზე ვსაუბრობთ, ახლა იქ შეიძლება მაინც მთელი ცხოვრების მანძილზე რო ადამიანს აქვს რაღაცა მდგომარეობა ხასიათის და გამოდა. ადრე ცხოვეს ეძახდნენ ფსიქოპატებს ამ ადამიანს. დღეს აღარ ეძახიან ამ სიტყვას. ფსიქოპატი ძალიან დეროგატორი, ძალიან ნეგატიური ტერმინი იყო. ნეგატიური ტერმინია დღესაც. ანუ პრინციპში ნიშნავდა ხასიათის პათოლოგიას. ხასიათის პათოლოგიას. მაგრამ რომელიც გამოიხატებოდა აგრესიაში, გამოიხატებოდა ისეთი სოციალურ ანტისოციალურ ქცევაში. და ვთქვათ, აი ეგეთი ადამიანებთან მუშაობა, რომლებსაც აქვთ იგივე ანტისოციალური ქცევა, საოცარი აგრესია და თან ვერ ხვდება რატომ ემართება. აი ამ ადამიანებთან ვთქვათ, ციხის გარდა რაიმე სხვა საშუალება ალბათ არსებობს, ხო? კი, არსებობს, მაგრამ ნუ რატომღაც კი ესენი ციხეში ხვდებიან. ყველაზე ხშირად ხვდებიან და ხშირად ხვდებიან. ხო, ციხეში ხვდებიან და იქაც უნდა იყოს ესეთი რაღაცა ადამიანური პირობები, სერვისები, რომ მათ ის რაღაცნაირად გაიაზრონ, საშუალება მიეცათ, რომ გაიაზრონ, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ეს ციხეში რომ მოვიდა და ჩვენ ხო გვინდა ის რომ აღარ დაბრუნდეს უკან ხო რაღაცნაირად და როგორ არ უნდა დაბრუნდეს იქ თუ არ რაღაც არ ვასწავლეთ რა ის რა ქვია იმას უნარჩვევა შეიძინა იმან თუ რა გააკეთოს რომ აღარ დაბრუნდეს იქ ხო ჩვენ ხო არ გვინდა ეს revolving door გამოვიდა შევიდა გამოვიდა შევიდა ესეთი ხო ეს ყველასთვის ძალიან ისეთისა რა თქმა უნდა, ხა დაჟა, კი არა, ეს უნდა იყოს გააზრება. საშუალება რომ მიეცეს ნებისმიერ პიროვნებას. ისწავლოს რაღაცა. ხო, რომ გაიაზროს თუ რატომ არის იქ და რა უნდა გაიტანოს იქნა, რა უნარჩვია უნდა გაიტანოს, რომ მეტი იქ აღარ მოხდეს. რა თქმა უნდა. და მაინც ბოლოს რომ ბოლოსკენ მივდივართ, აი არის თუ არა ეს განაჩენი მოსაზღვრე მდგომარეობა და რას ეტყოდით იგივე მაყურებელს, რომ ვთქვათ, თუ ამას შეიტყობენ, როგორ მოიქცენ ისინი და რამდენად აი არის შიშის საფუძველი, არის რაღაც დეპრესიის საფუძველი, მაშინ რომ
არის აღმოჩნდა, რომ არის ამ კლასტერის წარმომადგენელი პირობითად რო ვთქვით. მე არ ფიქრობ, რომ ეს არის, მე არ, ნუ არ დაუძახებ ამას, რომ ეს არის განაჩენი, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თვითონ პიროვნებამ და თვითონ მასთან ახლო მყოფებმა რაც შეიძლება ადრე მიმართონ, ნუ ექიმებს ადრე მიიღონ დახმარება რაც არის და მარტო ეს პიროვნებამ კი არ უნდა მიიღოს, ვისაც ნუ ეს დიაგნოზის possibility, დიაგნოზის შესაძლებლობა აქვს, მაგრამ მის გარშემო ხალხმაც, მის ყველამ. ახლა ეს მთავარი ისეც არ არის კარგი, რომ აი სამსახურში ვიღაცა მივიდეს და თქვას, რომ მე ბორდერლაინ პრეზიდენტი დამისვეს და ეს ისე. მაგრამ უნდა ვასწავლოთ, როგორ არის კომუნიკაცია და ურთიერთობის ის სოციალურად მისაღები წესები ამ პიროვნებებს, რომ არაფერი არ დაუშავდეთ. აი ერთ მომენტში და ბაცხასაც არ დაუშავონ, რა თქმა უნდა. ძირითადად თავის თავს უშავებენ, უფრო ვიდრე. ხო, ანგრევენ თავის ყველაფერს, რეპუტაციას, თავის ურთიერთობებს, ყველაფერს ანგრევენ და მე ამის შესანარჩუნებლად რა ხერხებს ხმაურობენ, თუ გინდათ საბსტანციების და გამოხმარება, თუ გინდათ სუიციდალური აზრები, თუ გინდათ ესე self-harm-ი, სხვა მეთოდებით self-harm-ი. ეს ხო კომუნიკაციის ძალიან პრიმიტიული კომუნიკაციის მეთოდები არის. და სხვა შეიძლება ხან კომუნიკაცია ახსენეთ ადამიანისთვის უმნიშვნელოვანესი არის ურთიერთობები, სხვა შეიძლება აი როგორც მასლოუს აქ პირამიდა, მოთხოვნილება, იერარქია, ასევე არის დღეს თანამედროვე მეცნიერებში ურთიერთობებზე არის აწყობილი იერარქია, რომ ადამიანი როგორც თავარი ურთიერთობაში მყოფი პერსონა და ეს ურთიერთობა საკუთარი თავიდან იწყება და მერე სამყაროსთან, მერე ადამიანებთან, მერე ზოგადად ხილულ უხილავ სამყაროსთან და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამიტომ როგორ ვახერხებთ ურთიერთობას, როგორ პოზიციონირებთ, როგორ ვერგებით ამ სამყაროს და როგორ გვერგება ის, აი მთელი პრობლემები ამაშია, წვილებშიც, შობილებსა და შვილებს შორის ურთიერთობებშიც. თავარია, აი რა ფორმით ვახერხებთ ამას. გავდივარ, ძალიან საინტერესო თემა არის ეს, იმიტომ რომ ურთიერთობები ძალიან შეგვეცვალა, რაც ეს დიჯიტალ ის შემოვიდა, ხო, ეს რა ქვია, ფეისბუქები ისინ შემოვიდა, ჩვენ ურთიერთობები ძალიან შეგვეცვალა და ისე შეგვეცვალა, ისე ჩქარა შეიცვალა, ჩვენ კოგნიტურად არ ვართ მზად მაგისთვის და ძალიან ხშირად ჩვენ ხალხი ახლა ახალგაზრდები იხმარობენ, იყენებენ ამ ურთიერთობითო საურთიერთო პლატფორმას, მაგრამ ნამდვილი ურთიერთობები ქარ არის. რა თქმა უნდა. ეს ძალიან საინტერესო თემაა და ეს ალბათ ცალკე საუბრის თემაა. ცალკე საუბრის თემაა. მოდით შევთანხმდეთ, რომ ჩვენი თანამშრომლობა კვლავაც გაგრძელდება და კიდევ მოგზანდებით ჩვენთან. ძალიან დიდი მადლობა. მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი იყო ბატონი, ფსიქიატრი ბატონი ლევან ანდრონიკაშვილი. კარგად გრძელდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.